გადასარევი, გადასარევი. ხა ვი გადავამოწმებ ამ ყველაფერს მე. რამდენად პირდაპირი ეთერია თუ როგორა ვართ. აღმოჩნდა ვარ ჩანხარ? ჩანხარ. ამერი ჩვენ აკეთა გამერთ. ყველა დაფიქსირებული ვიყავთ ყველა. გალბატონებო, ბატონებო, მოგესალმებით. აჩი როგორ ხარ? საგამოშვიდობის. დღეს თორნიკეს მიმართე, თორნიკეტი და თორნიკე არ დამიძახოთ. აზი ოქრით. აზი ოქრით. მე მაყურებელი ვარ ეგრეორი. იმ დღეს რა და ამი კომენტარის ცი. წამყვანი ვინ არის ეგრე თავისუფლად რა დოლაპარაკობსო და არ ვიცი მე. აი აზი დაძაბული ვილაპარაკე. ხო და ხალხი რო არ მეჩხუბოს ოქრი მითხრა რომ ოქრითი მიმართო, ასე რომ არ გამიბრაზდეთ. ოქრი. თორნიკე ოქრიაშვილია დღეს ჩვენთანაც უამრავი ქართული კომაგისტვის საყვარელი ფეხბურთელი მათ შორის ჩემთვის თორნიკე როგორ ხარ? ჩვენ ჩემთვის და ძალიან მართა გეუნები ძალიან მიხარია რომ ჩვენ ერთად ახლა ძალიან მიხარია რომ ხარ და იქნები კიდე ალბათ დიდი ხანი და დღეს ახლა კითხე უბრალოდ 31 წლის სავარო და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ შენ ისევ ისე გაგვახარებ კიდე და ითამაშებ ყველანაირი პირფერების გარეშე ჩვენ თაობის მერე ერთ-ერთი ყველაზე კარგად საყურებელი სიამონების მიმღები ფეხბურთელი იყავი ჩემთვის და ხარ. კი ბატონო. აი რამოდენიმე ფრაგმენტებით რა არა გოლის შეგდება, თამაშის სურვილი, მონდომები, ყველაფრიც, მაგრამ აი მე როცა ერთად ვიყავით და როცა მუშაობდი, მაშინაც სიამონებდა და იმის მერეზე და აი რა ვიცი, აი შენი ძალიან დიდი გულშემატკივარი ვარ დღემდე და მინდა რომ კიდე გააკ ძალაც ასაკიც იმის რომ შეძლო კიდე მაღალ დონეზე ითამაშო და მინდა რომ გისურვო ეს მალე განახორციელო რა. და მივესალმებით თქვენ მაყურებელს, ჩვენ მაყურებლებს მადლობა მოწვევისთვის, რა თქმა უნდა, ჩემთვის ძალიან ვისაუბრეთ ადამიანი ხარ, რა ძალიან მეყვარხარ, ძალიან მეყვარხა. მადლობა, მადლობა. ძალიან რაც გამიხარ ინსტაგრამზე ხშირად გიყურებს ხოლმე, არა მარტო მე ბევრი და ვარჯიშობ, ხო? ეხლა შევატოთ რომ ეს ემზადების ფორმაში პერსონალურად ვარჯიშობ. ბიზოტო. ემზადებით, ემზადებით, ხო, ემზადებით, ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანია, მეც ძალიან მიხარია, აკო მითხრა რომ უკვე ისე როგორც საჭიროა, ისე უნდა მოემზადოსო, რომ ხვალზე დარწმუნებული ვარ, რომ როგორც კი შენი თქვი რომ მზათავარ, ბევრი ვინმე იქნება მზათ იმისათვის, რომ შენ გუნჩი აგიყვანოს და ისევ ისე იმ დონეზე ითამაშო, როგორც ქჩვევია, იმიტომ რომ ძალიან მომენატრა. ხო, ხო, და ეგ ძალიან მაგარი რამეა. ვიცი რომ მოგენატრა, ეგ უკვე ნახევარი საქმე გაკეთებულია, რახან მოგენატრა და რა თავარია როგორც მითხარი არაფერი აქ ტკივა ჯამთელად ახარ მუხლები ვიკითხე პირველ რიგში იმიტომ რომ ჩხო და ძალიან კაი ძალიან მიხარია რომ ესე აი აჩისაც რა თქმა უნდა ის ძალიან ცუდი ტრავმა რომელიც შენ ორივე ფეხზე სამწუხაროდ ქონდა და აი წეღან კამ კატრის მიღვა გითხარი რომ არ მაწუხებს ეს საერთოდ და ანუ რამდენი ხანში გაგიქრა ის საერთოდ ბახსორობიდანაც რომ მოგივარდა თავიდან რომ საერთოდ ქონდა ეგ ტრავმები ანუ ეგრევე გამიქრა იმიტომ რომ 4 თვეში დაიწყე თამაში და რაც მეუნებოდნენ ხოლმე რომ 6 თვე 7 თვე ხო და ჩემი აზრით ყველაფერი არის თავში რა. ან თავიდან თუ ამოვიგდებ პლუს კარგი რეაბილიტაცია. ძალიან კაია ეგაც ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ პლუს კიდე რაღაც პატარა უნდა გაგიმართლოს, რომ არ იყოს მენისკი, არ იყოს ხტილი გაფუჭებული. ხო, არა, ნუ იმ დონეზე რა, დიდათ ეხა და უბრალოდ 20 წელი რომ დაუბრუნდი სამყვირაში მეორე ფეხი. აი ეგ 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 იყო საში უყურებდი მაგ თამაშენ და ბუნებას. მაგრამ ანუ ძალიან კრასნოდარში მოხდა რა უბედური ის არის უიღბლობა მე დაუბრუნდი მაგ ოპერაციის მერე და მე ინსტა გამიჩდა და კიდე დავედი ხო მუხლის უკვე ხო ეგრე იცის გამობერვა საშინელება და რატკივილია ხო იცი ვერ გაშლევინებს არ გამოდა ანუ არც გაწყვეტის დროს ხონი არაფერი ინსტა იყო რაღაც ის ჩვენი განუმეორებელი მაკრატელას მერე დაგემართა პირველი ტრავმა ხო კი ანუ ზენიტს გულის ზენიტთან რო სასწაულად რა ვიცი ყველა ქართულს ახსოვს ეგ გოლი და მაგ წელს ოქრი გახდა საქართველოს საუკეთესო ფეხბურთელი მახსოვს ჩაბოსულიყავი დაჯილდოებაზე და კი ეგ იყო მაგ წელს კი და მაგის მერე ვითომ არ მახსოვს გონი კი არა არა აგერე რამდენჯერ გახადებული ერთზე მეჯერ გა ერთხელ გა ხო ოთხელ და ხო და სამწუხაროდ მე მოხდა ისე. ასე რომ არაფერს ისე დისკომფორტს არ გწნობ ფიზიკურადაც. არაფერს, მართლა არაფერს და როცა აი მართლა მეუნებიან ხოლმე რა ეს ტკივა, ეს ტკივა. ანუ რაღაც ტკივილები გააქვს. შენ ხელოვნურზე თამაშობ? კი.
Bijebma da arșemilia ro magadze ar kitkhoi imtoro natili khar kartuli feghburtis da dartsunebuli var ro uqure chveni qvela qvela tamash ki batono da rashteba shleba dakche rogor da khasiatebdi aim turnis romelis 21-is bijebma chaatares ese kargat lavo kargi shtabishleba damcha zalyan voamaqo bijebit pirvel rikshi nakrebshi tamashi ar aris marto individualuri tamashi prost qvela ragats gunduri განწყობა იგზნობოდა, ყველა ერთმანეთისთვის დარბოდა, ყველა ერთმანეთისთვის თამაშობდა და ნაკრებში პირველ რიგში ესე უნდა ითამაშა ალბათ. ყველა ფეხბურთელმა რომ რაღაც შედეგი მიიღო. ვის გამოარჩევდია ესე? ვის გასაგებია რომ ხო? ხო, მოდი ეს კონკრეტულად არ ვერ დაუკარგა ვერავის, ვერც მონდომებას ვერ ხო? აი რაღაც ყველა პოზიციაში საუკეთესო ფეხბურთელები იყვნენ, მაგრამ რაღაც გამორჩეულად ვერავის ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ მე ხა უნდა ვაღიარო აი ეს მანამდე რაც ვთქვით, რომ ესეთი ხშირად ვერ ვნახულობ საზანოვის თამაშს რა, იმიტომ რომ ხა ესე ყოველ იმის თამაშზე დინამო მოსკოვის თამაშს ნუ არ მიხვდება და ეხა ეს გადამულათ რომ უყურა ამ თამაშს გაცილები დიდი შტაბის ჩილება დატოვა ჩემო. ინა თამაშებიდან გამომდინარე, ანუ ძალიან მაგარი. ანუ დარწმუნდი რომ ამბიც აქვს იმის საშუალება რომ ითამაშოს ბევრად უფრო მაღალ გუნჩი და კარგ გუნჩი და უფრო მაღალ და კარგ ჩემპიონატში რა. ეხა აზაროვის არ გამკვირვებია რა. აზაროვი რომ ვიცოდი ნანა არა ხო და ბავშვობიდან მახსოვს და მისი თამაშიც კარგად თამაშია ეს თავისუფლად რო არეშინია რა პოზიციაზეც გინდა მოახვედრო ის პლანზე ქვევი დაცვაში თუ ცოტა შუა შეწეული არ გამკვირვებია და აი საზანოვი არ მყავდა ნანახი ესე და არც მე და აი ყველა ძალიან ეგ მომეწონა რომ აი გამორჩევაც მომხდა თვალში უბრალოდ თორე როგორც ვთქვით ყველას ეხა ვერ დაუკარგავ ეხა ერთადერთი ისიც ვთქვი რომ წინ გვიჭირდა ნუ მარტო მიზეზების გამო გვაგდა ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ფეხბურთელები მაგრამ მიუხედავად ამისას უვიძახი რომ ინდივიდუალურად გავედით ფონს თქო რა იქ გაგუას ინდივიდუალური გოლით ზურიკოსი და ციტეიშვილის ამ გიორგის პოზიციაც ბოლომდე ვერ ჩამოვაყალიბა ჩემ თავში ვინგერია თუ მარცხენა დამცველია კაიარო ორივე გან შეულია მაგრამ ანუ ის მახარებს რომ სადაც არ უნდა ყველგან თამაშობს და ანუ ხო ციტეიშვილს ეგეთი ეგ ხო სერიოზული პრობლემაა ბოდიში რომ ძალიან ბევრი ფეხბურთელს ექნება პრობლემა რომ აი მან არ უნდა თამაში და მწვნელი ზოგჯერ ასე ხავალებს ნაკრებში ჩემი აზრით არ არსებობს ეგეთი რაღაცა რომ ანუ ბევრჯერ ყოფილა ანუ ყველა პოზიციაზე ნათამაშები მაქვს მართლა ნაკრებში. ხო. წინ მარცხინა, მარცხინა, მარცხინა ყველა. მაგრამ შენ განსაკუთრებული საგაკს საშუალება, იმიტომ რომ ეხა აგაცი არა, იმიტომ კი არ ვიძახი აგზის. გასაგებია რომ ყველაზე კარგად 10 ნომერზე ალბათ გვერდიდან მარცხი ხო რომ აი მარცხი ხო მაგრამ ძალიან დიდი უპირატესობა ქონდა რომ ზურგი თამაშობს ძალიან კარგად ბურთფლობს ანუ ძალიან რთულია იმიტომ რომ ყველა 10 ნომერს აი გიორგიო არის ეხა ზურგი თამაში ძალიან უჭირდა კინგლაძეს ეხა მეტი 10 ნომერი ხო არის ერთ-ერთი ალბათ ჩვენთვის ყველაზე ამიტომ ფლანგზეც ძალიან უჭირდა თამაში, იმიტომ რომ სხვა კონდიციაა საჭირო, ბურთი შვიათად მოგდეს, უნდა ამ პარტნიორებთან სხვა დამოკიდებულება. ოქრის ძალიან ძალიან მარტივად ჰქონდა ეგ, ესე იგი 1 2 3 4 5 ეხა
6 ნომრად არ გითამაშია, არ გითამაშია 8 ნომერიც მე მგონი აღარ არის. შემტევი ნახევარ მცველიდან გადასული შემტევი უკან მეორე ფორვარდი გითამაშია, ფორვარდი გითამაშია, აი აი დებიუტი ბელარუსი იყო, გოლის გოლი როი. აი ის გოლი დებიუტის თამაშია. ხო, მაგაზე ვფიქრობ. ანუ ეგ თამაში იყო ოფიციალური თამაში იყო დებიუტი. მანამდე თუ არ ვწდები სლოვენიასთან მქონდა დებიუტი ამ ხანაგურ თამაში. გასვლაზე რო. არა, ეგ გოლი, აი არა, ეგ გოლი მართლა და საუკეთესო გოლია სლოვენიასთან ბოდიში სლოვაკეთთან აი აღარ მაგას გასვლაზე რო ვითამაშე ორი თამაში შედიზეთ იქ ჯანმრთელი ამ გოლი გაქვს 13 გასვლას რო წერდი ხო იცი ყველა მაგარი გოლი ბიჭო 26-ამდე ჯერ კი ეი ჯეთერები ხარჩები ანუ ყველას ხო 14-18 რაღაც ვეწევი და რაღაც შოთა 20 ჩემ ამდენზე ძალიან ბევრი ძარ არის 26 რა პენალი არა აქვს შეგდებული ანუ საქართველოს ნაკრებში ყველაზე რთული პოზიცია თავდასხმა თავდასხმა ანუ რაც არ უნდა ის აი თავდასხმაზე ცუდი პოზიცია ჩვენ ნაკრებში ალბათ არ არის ძალიან ძნელია რა ჯერეთი ბურთი არ მოგდი ხო მაგაზიდან დროს სარელი ხარ კატარია მეორე ნომრა თამაშობ სულ ხო არა შენ რა თამაშობ რა ძნელია ხო სტრიადება სულ არ სტატიკია კატარილი მუქთაგოლი ძალიან ცოტა მუქთაგოლი ხო რა ეს საქართველოსში ხარ დაწმობა ბევრი ისეთი მისაბაძი პიროვნება ყავდა მის თამაშობდა და აი ქართველებს რო შევეშვათ ყველაზე ძალიან რომელი ფეგურთელის თამაშით იღებდი სიამოვნებას აი ან ვინც ეხა თამაშობს დელპიერო ძალიან შენ მოგიწია ან მოგიწია არ მომიწია უბრალოდ როჯერ მომიწია თამაში ხო რა ჩემი ის იყო რაღაც როგორც ხასიათებით როგორც ფეგურთელი ძალიან მომწონდა არ სტრაფი იყო არც ნელი არა რა ხო არაფერი მაგრამ ყველაფერი ერთად ხო დელპიერო ძალიან დელპიერო შემოყარა დელპიერო ხო მე რომ მკითხო არ ვიცი აი სამი კაცი ალბათ რო გამოყო ყველა დროისა უკეთესო იტალიელი რა ბაჯო დელპიერო და ტოტი ხა რო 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 ვიკამათო და მივაწვე დელპიეროს ვერამე ვერ მეტყვის რო არა ალბათ რა ვინ არის მაგაძე დიდი სამზე არა როსის ერთი სოფლიო არა როსი არა ეს ხა სკილაჩი და როსი არა იუვენტუსის არა არა დეროსი არა ის 90 ძველი 92-ის რო არა არა რა როსი მანდ უკვე ბაჯო იყო თან 15 ბაჯო ძოლას არ ვე ძოლას ვერ მიდის ახლოში და პირლო ძალიან დიდია ჩემი 5-ეულში შევიდა გოლი ვისაცა ამათ რამდენი გოლი აქვს იცი პირლო ზეხა ხომ არ დელპიერო ეს არა ფეგბურთო შემტევ ფეგბურთს ვერე ვერე ისინი ვერ შემტევ ფეგბურთს გადამწყვეტი და პირლო მაინც დამწველი და ნახევარი არა პირლო სასწაულე რა თქმა თავის პოზიციაზე იცოცხლე მარა ხა 10 ნომრებში ბაჯოს დელპიეროს და ტოტის ვერ შეადარებ ხა რა სასწაული ფეგბურთელები არიან სოფლიოზე ხა იტალია როარ ყავდა ვის კომაგოდი აი ხა სოფლიოზე არ მითხრე ხა რომ არგენტინის მოგება არ გინდა არ არსებობს ასე რა თქმა უნდა მესის ვალეში ყავდი იმიტომ რომ რონალდოს არ ათამაშებდნენ რონალდო ძალიან მიყვარს პორტუგალია პროსტო რონალდოს რო არ ათამაშებდნენ რა თქმა უნდა პროსტო რონალდო ჩემი ფავორიტი არის რა თქმა უნდა მესი ჯობია ყველა მოდი ხო ანუ ზოგს ეს მეც ეგრე მომწონს გემონებაზე არ დაუვი მაგრამ ყველა ანუ არ არსებობს რომ ეს ეგრე ყვები რა რო რონალდო რო ხარ მეთქი და რო დახედავ და ნუ 200 თამაში ნაკრებში 130 გოლი ნაკრებში 1358 გოლი ცხოვრებაში იმაში ჩემპიონთა ლიგაში ყველაზე მეტი გოლი ყველა 6-ჯერ მიღებული და რო გაიფიქრო და კიდე ვიღაცა დეგენერატი არის რომ ის 100%-იანია რა არა სასწაული არის აი მე ფეგურთელებთან რა თქმა უნდა არგენტინას ბალეში გავდი და უკვე აი მთელი გული და ეგ დებატი ფეგურთელებში როგორ არის ფეგურთელები მე უფრო მე იძახიან ხოლმე რო ჯობია? ანუ აი ფეგბურთელი რატო ვინამბობ რა სამბობა. ეს ფეგბურთი მართლა ესმის ალბათ ანუ შეიძლება კუმირად ყავდეს რონალდო, მაგრამ რო კითხო მართლა აი რა ეს ალბათ რაღაც რო კითხო. ბიჭო ან ხო ეს მე იცი რას ვერ ზოგი აი ესეთ რამეს იძახს მე არ მევასება მესი. ეგეთამდე არ გამი. არა რონალდო სტია და იძახის არ მევასება, ან მესისტია და იძახის არ მევასება. ეგეთი რამე მე არ ვიცი, მაგრამ რა გევასება, ან როგორ რამე შეიძლება მოხო? ფეხბურთელი არ გევასება. რამე გაგებაში ხა, როგორ შეიძლება რომ არ გევასებოდეს? შეიძლება უფრო მომწონდეს ეს ან ის, მაგრამ არ მევასებოდეს მესი, რომელია ვერ ხვდები და არ მევასებოდეს რონალდო. ეხა ეგ ორი დიდი ასე თუ ისე რომ წავიდა და ნუ ევროპაში არც ერთი აღარ არის. შენიერი ვინ ჩაიხუტებს ოქროს ფურთებს ყველაზე ხშირად? აი ხა ვისხედა. ნო ბაპე თუ ჰალანდი ქართული ფეხბურთელი ყოფილა ოქროს ფურთზე წარგენილი. არა, იმ სიაში საერთოდ ყარა შევიდა 15 კაცში, ხო?
Anu, nominațiași, da, nominațiași. Nominația are, nominirebuli ar copi. Sami a hot, nominirebuli tu hud. Aba, e chiar, aba. Ara, nu, quaras, e chiar, tu vin mestra mea șansia. Ho, quaras, ratima unde, quara dam, bape. Anu, burtis, burtis ze, anu, ocros, bombardirova ze, șoti copila. Șotis, uepasta ze, ho, iscon. O să dați fragoliac, trebuie să-i dați fragoliac. Tremde, am de. Ho, uepasta ze. Tremde, a te ușia, dar am de niari, nici si se te vinți. Când vei rastre, si mi tot, nu, e ca să ne dizi, dar vin campion talica, stava jo, uepasta, ho, agarda, va jo, vedea, zaam pe uriscinari, ai zaam din Snobil pe uriscinari. Nu, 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 ai rogau romovat cu ei da șotis romiuveți, cara miuveți martali, imitor romovișor, imitor romdev da, ara își romet că n-am uburtos de cam da, ho ara sudat romdev da, imitor ai sunt cu amesmo da da, gami Cristo ai momteha uspeșto da, cara miuveți, ho virbinet bolom, șotis roic, cota ai prastrel să sa tuie zahit, cota caris când gai că te vine gai, e golișe video da, ucan da abruna, dresat smeu nevaru, aruici ucara ucan, ara vi s-a razleu, dar orive, ce orbo da, i cu icața, mocte bo da da, și eu îi dau e gol, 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 e ai Argata efectuat că am văzut albat macratele bia da specialul bat vardișoap te amușa web bine magaz tu ară amușa web de ubralot ai vardiș zetrau ce mi guntele bia tauze romodis macratele asupra tauze macirat tauze verurt au chiar anu xor anu vegeti smacro macratele asupra tauze sanam meores și agde bii se iulia stan vardiș se xogaitane nanachi ma ke vardiș se gaitane te scoate și vardiș se veras dros verbitan xolme anu ai ati hot să mă ai tschras, ai tschras, vurtau hot, ai da, tamar zero, am odior, au tamar zero. Acolo am echit treba, Irlandii izgoliu promagari, o tu, belarusism. Mă uit la hiro, belarusism. Ac, hudger, hudger, da, e ca is, rat, arket treba, ic, icerti, am obrunda, da, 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 m-am ducat aici, ro, chantaru, ma, bag boldar, tva se iasă. Ce strule, da, da, anz neli, ro, Irlandia asta, sai, da, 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 ar meu tuliro e goli ari sau câte sunt goli n-a crepși. Ara, albat. Tand ho. Ai n-a crepși, mezvo. Ara, s-a cartos. E tamuki de blubis istoria și ateuli ruga. Ai ceamuki albat. Ios ramodeni me goli. Tauze gadai de buli. Ios tauze gadai. Ho ara nu ai mara. Ai ce hoti hoti mod ue buli. Ara, hai tand eu pa erti ori dar a cent cu. Dar sushe sorule bazega. Că ara per x de is arari. Ara ai ce mod ue buli. Ui mas pehi da uțurde de șenga huedi. Ara, ai albat ai
ro vidao, era mi veritqis. Aha, shotisats ak ramodenime zaan magari goli Ukrainastan ak zaan kai goli, kho isets ase, aha shoti egeti ro 5 katsi muatqos egeti golebi. Kho, egde ara naklebat khonda, ra upro ai gundebshi ki? Gundebshi kho, mara naklebshi vizaxi ra, da aha eg goli iqo, ra vitsi, no zaan magari. Is iqo kide. Espanettanats zalyan kargat dartqbaze mindoda jer mekitkha. Dartqmis stili sheni sakmot gamorcheuli ari anu beuri forwardi ise urtos torni da 2-3 zaxis ro ai adidas ekvanerti okhiso ariso ai gznubi rutvalebiro da ai vigatsa ro ver khedavde vin mitqavdaso da okhribo dartqaso miuxtevi ro okhris dartquli ari ise ragats da irat utqavso ra da mokitqvalo da mokitqval beuri zarmatebebi vitsiba nishnovan matchi a palma da shei nakhavs magistvis shrazi shen nakhva aris ყველაფერი მართლა შეიძლება აი 6-ით 1 მოიგო მაგრამ აი ეს 1-იც გაღიზიანებს ხო რა და ხო და აი ბურთიდან გამომდინარე არის მართლა რა ანუ სხვადასხვა ბურთებიდან გამომდინარე შეგიძლია ეგრეთ დარტყმა გამომდინარე სხვადასხვა ნაირი ბურთია ანუ ნაიკი ადიდასი აი ეს ნაიკები მაშინ აი ეგ ბურთები რომელიც იყო რაღაც სასწაულად მიდიოდა ანუ რაღაც ტექნიკაზე შეკუმშვა აქ რა თავისი და ამ შეკუმშვით მე იმაშობა რა მართლა გეუნები ანუ მე ბურთები გამოვიდა მე ვეღარ ურტყავდი აი ეგრე ვეღარ ურტყავდი კი ეგრე ჯაბუმანზე ხო იძახდნენ 2002-ზე მეკარეები რო აჯაყდნენ 2002-ში ხო რა იტორ შეკუმშვა ხონდა მაგას. კან იძახდა რომ მე ამ ვერა ვიღებ. ხო, შეკუმშვა ხონდა. ბექემი რაგოლები იტანა მაგ ბურთებით. ანუ ბექემი მაინც არ ურტყავდა. ხო, უფრო შიგნიდან უჭრი. ხო, არა, ეხლა დავკმე. აი რობერტო კარლოსი ურტყავდა მაგას. ხო, აი რობერტო კარლოსმა მაგ ბურთებით. რონალდო, რონალდო იმის მერე აღარ დაურტყავს ეგ მაგ ბურთი რა ზაა. ხო, ეს ვაკეთებ. კი ბატონო. ხო, და ესე იგი, ეხლა ეხლა რა ბურთებთანაც გიწევს ხოლმე, აღარ გავიგეთ ეგეთი. არა, კი, რა თქმა უნდა, მაგრამ აი უფრო აი მართლა 10-დან. ან რომელი პერიოდის იყო, რას გულისხმობდი მაგ ბურთზე და აი აღარ მახსოვს ეხლა მაგ ბურთის სახელები. 17-7. არა, სახელები არა, პერიოდისავით რო გავ. ხო, ანუ ბურთინ გამომდინარე არის უფრო ეგ დარტყმები ვიდრე ტექნიკა, იმიტომ რომ არ არსებობს ეგეთი დარტყმა, ანუ ბაჩოკი არ არის, ტერფს როცა უთხავო, ან არ არსებობს გამოიმუშავო ერთი და იგივე დარტყმა. იმიტომ რომ ძალიან რთული. ჯერ ოდნავ სანტიმეტრი ტიკით მოიხდება, სხვაგან მიდის, სანტიმეტრაკეთ მოიხდება, სხვაგან მაგას ვერ გაზომავ რა. მაგრამ ტექნიკა უნდა მართლა, მაგასაც დავის ტექნიკა. რომელზეც მუშაობდი მართლა ძალიან. ხო, აი ეგ უნდა მეკითხა, ანუ დამუშავებული იყო თავის თავად და ვარჯიშობდი. დამუშავებული ყველაფერი ვაფშე საერთოდ, აბა ის როგორ ვიზოთვანაერეთ შანსია. იცი რა მითხარი, ეხა შენი მომავალი გეგმა რა არის? რა ხო კიდე ერთი თქვა სექტემბრამდე. არა, სექტემბრამდე არა, აი ეხლა მინდა აგვისტოს კიდე ერთი 2-3 კვირა და მერე სადმე? აი მერე სადმე დაიწყო? დაიწყო? ხა, წახვიდე თუ ჯერ აქ დაიწყო? არა, უნდა წახვიდე. უნდა წახვიდე, აუცილებლად. ძალიან გასაგებია. აა, აქ ვიყავი. ხო, არ გამოვიდა. ძნელია, რთულია. მაგრამ არა, მაქვს რაღაც ვარიანტები, აი არ ვიტყვი, რაღაცები არის. წინასწარ ამდენი ცულაპარაკი ყველაფერი არ არ გამოვიდა. ძალიან კარგი. და აი ვემზადები, მართლა ვემზადები. აი რაღაც კი არ, რაღაც კი არ ვარჯიშობ. მართლა მთელი გული სულით ვარჯიშობ, რომ რავი, რამდენი წელი დარჩა ფეხბურთში, ძალიან მომენატრა და მინდა რომ მე არ ვინანო. ხო ხდები რასაც ვიზახი? აი ცი რა ძნელია. 30 წელი, 29 წელი დავანებდი. თავი და ეზოში ვერ ვთამაშობ, ისე მткиვა და ისე მაგას უნანობ წარმოიდგინე. და არაფერი არ მткиვა და არ წარმოიდგინე. აბა რა უნდა? უნდა მოსოკაც. აბა რა უნდა? რა წონა შენ არ გაწუხებს, არასოდეს არ გაწუხებდა და არ შეგაწუხებს და ვაფშე არაფერი. ერთი საბირის გინდა. ერთი საბირი გავაკეთე უკვე ასე რომ თქვა. გინდა. აა სანამ არ დავიწყებ, არ ვიტყვი რომ გავაკეთე. არა, ნუ საბირის თავარია, რომ ეგ საბირის გააკეთო, რომ ო თქვია რომ ვიწყებ ვარჯიშს, დაიწყე ვარჯიში, აგერ 2 კვირა თუ 3 კვირა ვარჩო, კიდე 2 თვეა. 2 თვეა, ხო, და კიდე 1 კვირა გინდა თუ 2 კვირა გინდა, რომ წახვიდე და თქვა რომ შეუმზათავარ და ვიწყე თამაში რა. კი. ძალიან კარგი, ძალიან მიხარია და მაგით ცაცხლობა ძალიან კარგი რა. დიდებზეც მინდა 21 წლამდელი გასაგებია და ეხა ბოლო თამაშებზე უბრალოდ აი როგორც ესე რომ შეაფასო მოგეწონა თამაშები დაახლოებით შენი განწყობა ეხა კიპრის თამაში კიპრის შოტლანდიის ალბათ არავის არ მოეწონა მაგრამ მთავარია რომ მოვიგე შედეგი ყოველთვის ყველაზე მთავარი არის ყველა იტყვის ეხა ისე არ გამიგონ რომ მე არ ვარ და მაგით არ მომეწონა არავითარ შემთხვევაში ხო ნუ შოტლანდიასთან ნუ ორ თამაში სამი ქულა არა, ნუ აქ თამაშზე ჩვენ ახლა მაინც კიპრის თამაშ არ ველოდით. შეიძლება შეიძლებოდა, ხო ხდები ეგრე, შეიძლებოდა არა. შედეგი დაიდო, რაც ყველაზე მთავარი არის ეგ და რა თქმა უნდა შოტლანდიასთან რაღაც საშინელი პირობები იყო. ეხოცებოდნენ რომ გადაედოთ.
ანუ ფეხბურთელებიც, ტრენერები. აუ, ეგ გითხრეს ბიჭებმა, ისე, ანუ კაშო მაგას ეუბნებოდა, რომ გადაუდო. ის ჩამოყვეთო. ფეხბურთის ადამიანს თვითონ ჩამოყვეთო და ხო. ანუ ეს თუ არ გადადებნე თვითონ თუ არ გადადებნე. ის რა, ერთი წუთი ადრე გაგუივდა გოლი რა. შეიძლება 0-0-ზე გადაეტო. უფრო მარტივად გადადებდნენ. უფრო მარტივად გადადებდნენ, რომ 0-0. იმიტომ რომ მიიღება გადაწყვეტილებას, მიიღება ბევრად მარტივი. 0-0-ზე ყოფილიყო, ანუ არ არსებობს და მეს მის ჩეულებრივად როგორც ხდება ხოლმე რა. ძართული იყო მაგათ ჩაშლით, ვერ ჩაშლითი თამაშ თუ კი, იმიტომ რომ წინ იყვნენ რა. ცოტა დაღლილები იყვნენ ბიჭებიც. ნუ აჯერ შედი, გამოდი, გამოიცვალე, გამოდი, გახურდი, გახ მაგალითად ცუდი ხო ისაა, საშინელება იყო 1 საათი რო შედი და მე გამოდი, საშინელება არ არის 15 ისევე როგორც იმის სათა დარიგოზე რო ხურდები და მე მოდი გეურე, ხა ეს ახალი წესი რო 2-2 კაცი თუ 3-3 კაცი რო მიდიან რა, ანუ 3 კაცი გავიდა გახურდა, მოვიდა დაჯდა ახალი 3 კაცი, წარმოიდგინე იქ გახურებული ოფლი რო გამოიგე, მე რო უნდა დაჯდა, საშინელება რა რა ეგრევე სიმღერა, ხა ბევრი ადგილი კარეს უკან რო 5 კაცმა ირბინოს და 8 და 2-2 კაცი და 3-3 კაცი უშვებენ რა, ეგეც მე არ მომწონს პრინციპში ძართული ბევრი დასამახსოვრებელი მატჩი გაქვს ჩატარებული და ერთ-ერთი ყველაზე რაც მაგრად მახსენდება იყო უელსთან გასვლაზე. მიუხედავად იმისა რომ ფრედა მთავრო თავით რო შეაგდა. წეღარო თქვი დაპატიჟებული ხავდა რა ვერ შეაგდო. როგორ არ ხო პასუხს ხო ხო ლეონის ერთ-ერთი გასვლა იყო და აი ეგ შემოვიდა გასახდელში და აი დაპოსტა Facebook-ზეც მე ფუტიში თუ ეცერა და მოწყები ის ფაილი და ლევანის ის ეგ იყო რომ ბოლო წუთები იყო ძალიან დაღლილი აი ბოლო ის იყო რატო იყო დაღლილი იცი ლევანი როგორ თამაშობს როგორ მომდომების თამაშობს ეგეთი თავდასხმელი მართლა არ ვიცი. ტიპს რამდენი ტრავმა აქვს მიღებული თავში, იცის რომ შეიძლება აი გაიქცეს და რაღაცა. მაგას ამბობდა რომ მაგრამ თავს არიზობავდა. რო გავრბოდიო, კუნთები წყდებოდა. იძდებდი. მართლა ერთი 10 ჯერ მაქვს მაგის კუნთის გაწყობა მის ხმა, რა ვერ 10 ჯერ მაქვს. და როგორ ერკვევა ექიმი ვიტიცი. ხო, ყველაფერი იცისავე, 10 სანტიმეტრია ეხა გაწყვეტილი და პროსტა ერთი. მაშინ გახსოვს, მაშინ შეხოთაშობს ვარდიშზე, მეც ვიყავი ნაკრების ქვილითას რო დაი მართა საშინელება. ხო, ვერზე ვედიქი კი და ქვილითაც თვითონ ხა რა კარგად არის ცოტა თო კარგად არის ყველა ვარჯიშზე რაღაცა მოძიოდა. არა, ეგიც რა დაიმართა ჩი. ჩემფოზე ერთი კოშკი ეს ვერ უყურებდა თორნიკე. ესე წა. არა, თბილისში. აა, თბილისის ბაზარზე. თბილისის ბაზარზე საშინელება. ანუ ხო ის ის მე რო გადიებს ხო. ერთად შეურბი ვარ თუ და აი უცხოთ რა მხელა ხმა იყო იცი. იცი რა ხმ ვერ დაიჭა, ანუ გაგიგია ალბათ. ხო, ხო იცი აი ბუთს. აი ზუსტად ეგეთი საშინელება. რა რა და უელსთანაც გაწვალდი. ანუ ეგ თამაში მინდოდა რა შენ მეხსიერებაში როგორ არის და შენ იმიტომ რომ შედეგი გასაგებია მაგრამ ძალიან მაგრად ითამაშეთ აი შენ ჯანო მჭედლო გვილია იყო კარგი მაგ თამაში და ბაბადაუშვილმაც კარგად ითამაშა და საბა კვერკველიამ ბეილი კვერკველიამ დაგლიჯა მაგ თამაშზე ვერც ერთხელ ვერ გა მაგ თამაშს მე დაურეკა ლესტერმა და ჯანო ძელს გაარტყა ვაკომ ძელს გაარტყა არა მარტო პირველი ტაიმი ისე რა აი პირველი ტაიმი აი ისე რა ხადაძე იყო ხო ტრენერი? არის უკვე ვაისი, ვაისი ერთ-ერთი. პირველი ტაიმი აი რაღაც ბრძოლა იყო, ორივე გუნდი 100 თვის ჩვენ შტანგას გაურტეთ, მაგრამ მეორე ტაიმი აი მართლა გადავახია გურთავთან. ის სული ქონდათ მორჩილებოდა თან. ევროპის ჩემპიონატის ნახევარფინალისტი გუნდი იყო ეგ გუნდი ზუსტად. ბეილიტი და ერი. ეს გამოდიოდა 100 მილიონიანი ფეგმურთელი და აუტებს ისრო და 60. გურც ამშრალებს და პირსახმელს. აა ბაჩე მეთქი დასაკეთე. ვინარი მეთქი და ეგ ის არის ხო ცოტა 22 ფაქტი არის 100 მილიონიანი კაცი. გაგიჟდი რა უნდა ბიჭო აუც ჩააწოდე. აუც ბეილი მე არ ჩავისწია, ბეილი აწვდიდა და აი წარმოვიდგენია რა აი მარადონას აუტირო. ესე რომ გაგუტირო გაიშორებინა და ან მესი მან ზიდანმა ან რა ვიცი ვინ მე თუ. ერთი 10 ჯერთან. ხო, რონალდო რო 60 მეტრაზე ის. შედიქა რო უყვე. ხო ეს შენიქი გადი ეს გადი და ბავში რვაძლებს პირსახოთ და რო მიხარ და ისვრი 60 მეტრაზე. აუ არა, მაგ თამაშზე ძალიან გამწარებული იყო მართლა. ერთი ვერ გაუხდო იმას და შეგვიგდო ხო ერთი ვარ კუთხურიდან შეგვიგდო კუთხურიდან შეგვიგდო ხო ის თვითონ რასაჩვებოდა ეგ ვერც ერთი ვერ არაფერია ვა სხვა რო დაუდგა გვერდზე ეს დაყვებოდა სხვა თან ბეილი სირბილი მეულო ცოცავასაც კონტრაქტი მოვაწია კი წავიდა სად ალალებში ალალებში წავიდა უო ცოცავასაც და სხვა გადასარო ფორმაში იყო ხა კარგი კი კი ბიჭი არის ეხა ძალიან მაგრა ითამაშა ეს ნაკრებებიც კაც ორი მართლა აი ტრავები თავის ხო ანუ დაუბრუნდა რა თავის ჩეულ
ფორმას. აი, ჩვენი მაგალითი არის, ალბათ შენს დაწუნებული ვარ, დაბრუნდები რა. რა თქმა უნდა. აა, თან აი გაიგარს უნიშნულოვანი ის, რომ რეალურად ფიზიკურად ისეთი არაფერი არ გაწუხებს ამათ შეიძლება, რომ ზოგი ხალხი რომ აი რო ერა რა, ტკი აი ხა და ისა და თავი ეგ არის უნიშნულოვანი. კი ბატონო. ბუცები გააქვს. ბუცები მაგ, გალესინი. 13 ჯიპი. გავლესები მე და აი ყველაზე ძლიერი სადაც გითამაშია ეგრე არ მინდა დაგისვა კითხვა. აი ყველაზე მაგრად ფეგბურთისგან სიამოვნება რომ იგიღია ნაკრებში. რომელი ფორმაცია გახსოვს? აი რომელი გუნდი იყო სადაც აი მაგრად სიამოვნებდა რომ თამაშობდე იგი? ჩვენი ნაკრების ხო? აი ეს რა გახსენდება? მე მგონი აი ეგ ნაკრებია რა, ეს უესთან ნათამაშები. აი აი ვლადიმერ ვაისის პერიოდი იყო იდეალური. ყველა რაღაც ფორმაში ფორმაში კარგად თამაშობდა. წავგვივიდა ცოტა ისე. აი ესპანეთის თამაშის მერე, აი უფრო მე ჯუფი მოვიგეთ ის აი ესპანეთამდე ნახ გახსოვს რა ცუდი ის ესპანეთი 4 თამაში 3 თამაში წავაგეთ რაღაცა მაგარი რუმინეთთან წავაგეთ სლოვაკეთთან ვიღაცასთან ერთ და ბულგარეთ 5-0 წავაგეთ რუმინეთში 1-2-3 და მე უცებ ამ ცუდი იმის მე 1 მოვიგეთ ესპანეთი და წავიდა და წავიდა ხო და ისეთი ცუდი ანუ გახაცხადათ ესანაც კარგი ნაკრები არა თემურქეცბაიასთან სიმართლე რო ვთქვა ეგ ეგეთი თამაში კახას დაალაგებული იყო რა მაგ პრინციპით თამაში რა უკვე ჯანორო თქვევი ჩამოიწია ცოტა ამ პოზიციაზე ხო და აი რასაბობთ ორნიკე თემურქეცბაიასთან რა თქმა უნდა პროსა როგორც ტრენერი ძალიან თავისუფლებას მაძლევდა და აი ყოველთვის ძალიან ბევრს ნიშნავს ჩემნაირი ფეხბურთელისთვის აქ იყო ხა აი როგორც აჩივრაც გაუკეთა მალდინის ეგრე დაახლოებით არა მაგრამ ბასტიან შვაიშტაიგერით ძალიან გაწამებული ხავს მაგ თამაში როცა ცხადაზე იყო აუ კი ერთ თამაში მაგარი გერმანიის თამაში ძალიან კარგი თამაში ვითამაში და რომ შემცვალა უბრალოდ ძალიან მეწყინა მაგ თამაში ო არა ო აქვს ხოლმე გოჩი ტრენერებს ცოტა ჩემპიონი გერმანია იყო ძალიან ძლიერი გერმანია იყო მაგრამ სულაც მართლა არის მართლა ეგ ნაკრები რა ნაკრების ვიყავით მაშ კონფერენს ლიგა რა თქმა უნდა არისო და ანუ ხო ხო არა კონფერენციიგა ბიჭო რამხელა რამეს გაძლევს იცი შედარებაც არ შეიძლება რა აი ამოსუნ თქვის და იმედის და ამ მოგებული თამაშების ფონზე რომ მიდიხარ მერე და ეთამაშების ხანგუნებს ბევრად უფრო ანუ შედარებაც არ შეიძლება ევი რა ნაკრებებს ვეთამაშებოდი ხო არა ან ჩვენ ვიყავით ანუ ის გუნდი რა აი რა ყველა გერმანია იტალია ხო ჩვენ ხვდები აი ეგეთი გუნდები ხვდებოდა ჩვენი სახით გერმანიის საფრანგეთს ხო არა ეგეთი იყო რომ აი უყურებ იმას კენჭის ხრას და და პირველში ამოვიდა საფრანგეთი მეორეში ამოვიდა ესპანეთი და მეორე დელოდები ხა შეერო ჩვენ დროსაც ეგ ჩვენ გერმანია ინგლისი იტალია სულ ეგ ერთხელ შეგვხვდა იტალია ძალიან ბევრჯერ ითამაშეთ ხო 4 მე მომიწია 4 ჯერ და მე იმის მერე კიდე შეხვდა კიდე შეხვდა კიდე შეხვდა გაგვიტანა საი მუხლაზე რა მე აუ ახლა ორი ჯვარედინი, ორი მენისკი, ხტილი გადავინერგე მარჯვენა ფეხს. სუ თამაშს. არა, ბოდიში, არც ერთ თამაშზე არ მოსული. ყველა ვარჯიშზე მომივიდა. ვარჯიში. ფეხი არ მქენია თამაშს. ხო, აი ეგ ინტერესი. ნოიერმა აგიღო, ხო? რაღაცას და ორი ბურთი. ნოიერმა ესეთი ბურთები ამიღო, რომ არა ერთი გასვლა. ორი ბურთი. არა, ორი. ხო, ანუ არ სასწაული ბურთი. ორივე იქ, ხო იცი, აი აპირიჟენი. დასრება. დასრება. ანუ აქეთ რომ მორბიხარ და აქეთ რომ ვურტავ, ანუ ყველა მიკარესთვის ყველა ანუ მოძრაობაზე დაჭერი. ხო, ხო. ორივე მან დაუტყი და ორივე აიღო. აიღო. არა, ეგ ხა ძალიან მაგარი მეკარეა რა. და არც წენია ხა. ხო, ეგ რო აგიღებს ხა. ხო და. მაგრამ 208 აიღო კიდე ხო. ხოდი გაუშვი. მე ხოდი რა ზობრაზდები, არ ვიცი პასი გაქნა ნახე ნეიმარის. ეხა ბაპეს რო აძლევს ესე. 8-3-1 5 კაცი მოატყო და მე ეს ქუშიტობა და ის რომ გამაზა. ძალით გამაზა მეთქი მეუნები რომ ასისტი აჩად ლოთან. ეგეთი ასისტა, ეგეთი გამაზა. ზიდანის იმით მოაზა. ხო, სტაულ პას აძლევს ჩემი როგორ მინდოდა. ეხა ძალიან მინდა რომ ეგ გადავიდეს მანჩესტერში და ეს გადავიდეს რეალში. რა ცოტა გაცოცხლა. მანჩესტერში უნდა ხო ნეიმარი? ნეიმარზე იძახიან და რა ვიცი. ძალიან მინდა რა ნეიმარი არი მანჩესტერში. რო გაცოცხლა. ხო რა, პარიზში არის. აი რომ მოდით ხოლმე რომ მესი და რონალდო ძალიან
ამდით სიცარიერეს დატოვებს, რომ ეხა ეს პირველი სეზონია, რომ არც ერთი უკვე რომ დაიწყება აღარ ევროპაში და ეხა ნახოთ. ხო, პარი სენ-ჟერმენი საფრანგეთისთვის არ მიყურებია არასდროს და ეხა ლიგა არის საერთო ლიგა. ნუ ეხა იმის ხათრით უნდა უყურო. თონიკე თითქმის ითამაშა. მიკაუტაძის ხათრით. მიკაუტაძის ხათრით უნდა უყურო და იმის ზურიკოს ხათრით და არა, ნუ მესის ხათრით უყურებდი ეხა რა. ანუ ხო, ეხა ჩვენების ხათრით გასაგი ხო, თორე. არა, ეხა უნდა ვათენოთ ამერიკის ხათრით. ხო, რა თქმა უნდა, ამერიკას ეხა მოგვიწევს ყურე. აიყვანეს კაცი. ამას ფული არა აქვს ამ გუნდს და ყველა გუნდი მესიზე რა. ყველა გუნდი ცოცოტას ოფშიაში. დედას გეფიცე. დებე, რომ ეს დაუშვულო ხელფასი წარმოიდგინე. ანუ გუნდს არა აქვს სიტყვაზე რომ მიცენ 50 მილიონი და აქ 20 და გუნდები 1-2 მილიონს დებს, რომ მესი შეუსრულო. რომ მესი ეთამაშა. რომ ამ ჩემპიონატში რომ ტელევიზიის ფული, ანუ სხვა ფულით მე ისარგლებოს ყველა გუნდი. ანუ თავარი გუნდი. ანუ მესის თვითონ რა ის ქონდა? ანუ დანდიდ ამერიკაში უნდათ. ნუ ეხა სადღაც ალბათ აწი უკვე ხო ხდება რომ იმ დონეზე ვეღარ იზამზა. ყველაზე მარტივი გამოსავალი ეგ იყო და ხო იცი, აი რა სულ მგონია რომ კლარინდოგებს აი რონალდო ხო აი დაქვეითა და ოდნა იმას ისწაფერო დაკარგა მოაკლაცო ეს რავი არაფერი არ არის ნუ ამ ჩვენ არ გვეთულება რომ 20 ასისტი და ხო 20 ასისტი და 15-17 გოლი უთვლით რომ ვერ იყო რა 50-ზე თუ ვერავი და ხო წარმოიგე და ხუთ კაცს უარ ატყულებს და 5-დან 5-ვე ჯარიმას არაგდებს უკვე აღარ ავსტრალიასთან ეხა აი უკვე ავსტრალიასთან ისე თამაშა როგორც ხო MLS-ში გადასული მესი უკვე ეგ მომენტი დარვიც ეხა ჩაგდება უკვე რომ ხუთ კაცს ატყუე ხო ხო აი ანუ ხა ავსტრალია არ არის ის ეხა რა არა, ეგ ავსტრალია იყო, როგორ ნერვიულა, ფლიოზე, გულიო გამისკდა რა მის და ის ბოლო წუთს რო აიხო. აი ეს მომენტია რაღაცა. არა, ეშინ სუპერმარკეტს უათები ნახე. ხო. აი, აი, ერთ მომიღაცა მივიდა ერთ მაგა დანაჭერა. ხორცის ასისგი პილმენი რა. აი, დარდიან. ხო? არა, რა ვერცნო. ერთი. ერთმა ჯიგარმა ბებომიცნო და ბებომ და ხო ბებომი მივიდა აი ცა ერთი 90 წლის ბებომი მივიდა და სურათი გადაიყო და მე მიხვდნენ რომ ეს ვიღაცა იქნებაო და მე ნელ-ნელა გადავდეს ხო ისიც არიცოდნენ ვინ იყო მსახიობი ეგონა ალბათ ჰოლივუდის ან რაღაცა იმასაც არ გავჩემი რანაირი ხალხია ბოქსიორი ხო ანუ ან არის ანუ ეს არ არის მე ამაზე ვგიჟდები პროფესორი აი ამას რასაკეთებს პროფესორი შეხა იქ ნახე აქ ხო ჭიჭიდაო აი ეს რა. ხო, არა მე მგონი აქ სხვა რამე ემართება კიდე, ხო იცი ეს ფორმა რო არის. ხო, კი, კი, ხე, შეხე. აი ეს აი რა მოხდა. ანუ როცა აი რა მოხდა. ნუ ეს ირკიროვის ბახშია გაზდილი. აი მართა დაუჯერებელი რაღაცა. მინი თამაშა რა. არა, როცა რა. მე საერთოდ არ მიდის. ხო, ნუ ახ ამის შეუსრულებელი, გაუკეთებელი არაფერი არ მინახია რა. ხო. ბუსკეცით წავიდა. და ალბათ ავა თავა და წავიდა პიკნიკი იქა. ბუსკეც ჩავიდა მაგრამ და ალბათო იძახია. კი, კი და და ისაუ არესაც პიკნიკი და მაგარი კაცი ჰიგუაინის ძმა. არგენტინული ხორცი. ჰიგუაინის ძმა, თელი ჰიგუაინი. ჰიგუაინის ძმა თამაშო? თელი ჰიგუაინის ოჯახი არის ფეგურთელები. ამაც და ძმა პროსტა ნაკრებში ეხა არ მოუწია, მაგრამ ფეგურთელი არა თამაშობს აქ. ხო, არგენტინის ნაკრებში ყველა ხო ვერ მოხდება ეხლა. როგორც ვიცი, ჰიგუაინთან ძალიან ცუდი დამოკიდებულება ჰქონდა. ჰქონდა, მაგრამ ეხლა ჩაეხობდნენ იქ იყო მოსული. დაბადეშა მესი მე რო სოფლიო რო გახდა დაუძახა 94-18. აა ეხლა არგენტინაში რო ითამაშე? ორი თაობა რა, აი ბატისტუტები. ხო, ეგარი ნახე ეგ თამაში. ხო, და ყოველას დაურიგა თავისი სოფლიოს ჩემპიონის თასი და მანდაც ჰიგუაინიც იყო და ნუ ეხა ესე ვერ გამოტოვებდა 300 კაცში ვერ მომახვედრეს ამ ბავშვს ვერ გაუკეთებდა. ოთარა გორყაიცი ეგარი ლანჩხუჩი ხო თამაშობდა რა და ჟალიკო კაკაბაძე ყავდა ტრენერი რა. ნუ ათამაშა 19 წლის ძირითადში 20 წელი გავიდა სულა და ნუ ხა თან მაკაცობენ თან ტრენერმა მაგრამ ნუ მამაშვილური ურთიერთობი და რა თქოთ ითამაშა სადმე ლანჩხუჩი ითამაშა რა ბატონო და ქორწილი მქონდა რა ბავშვის და დაავიწყდა დაბატიჟება და იმან დაურეგა ბიჭო 11 კაცი გაყვედრები 20 წლის კაცო 300 კაცი 300 კაცი რომორე რო მაყვედრეო ჯები გაგიჟდა ეს შალიკო პელე იყო და ხო იქ სახელი არაძი კაცი იყო სახელი არ გაგიქვამს მაგისტო არასებული იყო ის აი ვითუ ვინმეზე რამეა დასაწერი და გადასაღები არის შალიკო 20 21 წელი იყო ლანჩხუთის გურიის ტრენერი აჰა აუ სასწაული კაცი სასწაული საბჭოთა
Sabto periodi, cu ia, cu amovita mere. Tu măcar ești. Ia, orge. Arăși, mami ce are, bara. Orgeri, ori etchel, agar mouți, ia, tu imi tot. Oare, etchel mouți. Ca, nu, e halan, ce-ți zguriat, ar mă idgine. Ragații, eugrafii, șeuar nazis. Iho, mașini, nu, șeuar nazis, ma. Ta guris. Da, nu, ratcomul, da, patronul, da, am lanchut izguria. S-a dat ca tamaș Volgograd și tamaș Tages. Da, nu, tamaș Smerec, la variant și icona Taereca, da, e tu care acte, mă rog, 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 acte, Roi, treba, e gura pirona, tot ce ai, e spasul jos. Uite, la început îți zgela, pa crezi că ați jos, nu-i mai dau, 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 nu-i nu asta. Arda gluerze, rato, arda gluerze, în gundeli. Cot rato, rizat, așa cum asta vii. Anu ai spus că arda gluerze o gada uita. Ha, prost. Tân magari băușii, că da, Fenerbahce da, nu dat milion, tramet clis. Ei, arda vici, ha. Arda, arda, arda. Tramet clis. Arda, marcena. Pentru că nu Messi. Ah, ui, mi-a Real Madrid chiar. Messi, Gaussi, băușii. Da, chiar cine sucule. Ho, ho, uz dat milionat, tân magari băușii. Iar me vici, ha, turcetii da. Dinare, ce-ți înalde gata să acna, tamașe, șotiro, hal și mușau, da, Fenerbahce, hal și tamașe, și mă uit, da, bolo, da, hevari sati, da, origol și eu, da, tijari, ma da, erti, ai geti, marți, na, pe hitroșe. Patara, hota. Otara, un zan, magari, bauși, da, da, do, real, ma uz, da, 8 milioane, tihi, da, ar voi din el. Tan, magari, da, parsatski, dulu, da, plus, bro, ce pipnero, erti, celio, bandacto, epto. Da, magis gamo. Arțavit. Anu, dar ghicidi da. Dar bașe și dar și eu. Da, real mat ai cuana de da, ai cuana. Da, dar sunt unul bulioru, ma grei te mai. Real magaș. Ho, are pe el. Ghicidi de grei. Ai o șipă de ani paraven, ho, dai magito mat smin, dar nu e ca. Di Stefan. Di Stefano, da. Figura, figura. Di Stefano, zei zahne, magasul, ti tu ne-ai vedea moxnili, di Stefano, da. Figus, ubralot, metu. Da, mai uri pe urtel. Prezidentul, tu gaute bio, figus, movi Juan. Figu mouțe la heli, am de generat, mama gaze. Im toro, ar mout geneli, coro, pere si mactrus ca uhtari. Cu da cahta. Da, mere mouțe, ia ceasul, da, ma gito, mesrole, zgorista, bebi, figus. Reali piruli, ar ita guana și mou paro, și tot ar mai și. Club și Cuba și visul cu ușima de kilo. Sa core cu biga. Bașa, bașa, Milan, zbalesc. Nu, italiul guldiro, i knevo da mi uht. Ai Milan, i roce mi. Unde, radcma unda. Da, e ca Real Madrid, mi-o se va balot slebi, ai da. A, nu, este droga ta, bez lige, ai da, e spolo periodi. Ronaldo, zbalesc, odi. Da, Real Madrid, spari mi-o. Me, zidane, zidane, kirov di Real. Sa, on, tu ai, me, orgul, tu ai. Zidane, Barcelona, Messi, schatrit, Iniesta, schatrit, ana, ai, e ca o bas. Manam de Ronaldinho, da, Rivaldo, schatrit, nu, i se dați Maradona, Romeo, se buda, da, Barcelona, stamașul de Eges, Magitomac, da, nu, ca Real, s-o gorșele, var, orgul, se mat, kirov, i se tigundi, ca și se tamașul, ca și magra, ai, US, gul, se mat, kirov, di roța. Magra tamașoapte, bolo pereda, su ureb de Manchester City de bai. Ai am gundeb su ureb, ai hai sua gundeb, rogit hra o ziuar, ai hau ureb de. Veți rua. Germanii, dar nu ureb de Bayers, Italii, dar nu ureb de. Nu e bolos period suizahi. Neapoli s-a rugulis, hopra. US. Neapoli s-a mai scos. Ho, a, nu, Maradona s-a trida, s-a meriava. Ha, nu, iată cum au dat, hoi, ce s-a trida. Mereu ureb de, e, ha, Paris Saint-Germain s-a mai scos, Armina, e, Neymar s-a Armina, e, Armina, e, Neymar s-a meva se va da, ho, dar a, mes s-a ne marga da, uite, e, se coela s-a mai scos ureb de. Barcelona s-a vega ureb de, scoate, și ori, n-a to highlight-e, s-a ureb de. Mesma e ca gekneva. Mesma e ca ma. Martin? Ah, mesmo. Este. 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 Este.
აღარ მახსოვს, ცოტა ზევდიანი რაღაც უნდა გაგახსენო მაკედონიის თამაში, მაგრამ ერთი ადამიანი ყვებოდა, რომ ოქრი მომიყვაო, რომ ვიღაც კაცი იდგაო და ავტობუს კოცნიდაო. როცა მიდიოდით, გასას მაგაც სახე არაც რა დამოვიწყდება. ხო და ეგ როცა მოდიოდით რაღაცა, როგორ მივდიოდი სტადიონზე? სტადიონზე შევდიოდით, ბაბუ იყო ალბათ 100 წლის. მართლა გეუბნები. ანუ ხო ძალიან ასაკში. 70-ის. აი ძალიან ბებერი, აი ძლი ავტობუსი როგორ მიდიოდა, ხო გახსოვს ძალიან ბევრი ხალხი იყო და ნელა ხა. ნელა და აი ბაბუც აი ესე და ავტობუს კოცნიდა. ჯერ მაგაზე რა დაგვევდა. ან ჩემს ქვემოთ აი ესე უყურებდი რა ავტობუსზე ვერ ხედავ რა. ხტები ეკალოში ხო. ახლოში როზი ხარ? ესე და აუ მეთქი რა საქმეებს აი ცუდად გავხდი და მეთქი ბაბუს გამო. ბაბუს მოვიკლათ თავი. პროსტე იმხელა ემოცია დაიხარჯა. მაგრამ აი ეგ უნდა მეკითხა რომ მაგ ავტობუსმა გასაგებია ყველა უნდა და რომ ხარი დაეჭერა. ავტობუსი შეიძლება ჩააყენო, მაგრამ ავტობუსის ბრალი ვერ იქნება. დეპრესია იყო ჩვეულებრივი ჩემ კარიერაში ალბათ. ძალიან ძიმეთ გადაიტანეთ ყველა. ყველაზე ძიმეთ რავი, არაფერი ეგრე. აი ეგეთ თამაშიც მერე გასახდელში შესვლა წარმოგიდგენ რა ჯოჯო ხედი. გასახდელში ვაფშე არაფერს, არაფერი აღარ გინდო და მე არათან ადათ არისო ჩვენზე გაიგუნდი ეგ არის, თორე ხა რომ მოგიგებს ჩვენზე გაიგუნდი, იმიტომ რომ ვეღარ ვაჯობეო რა. ან როგორ არ დაუშვეს, მოდი აი ვიტყვი. აი იყო თავარი, აბარა. ვინ არ დაუშვა? გარეთ იდგა 100000 კაცი და გარეთ დგომა 100000 კაცი, ჩიგით რომ დგარიყო რა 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 მშვენიერი. აი არ ვიცი, რა ვინ ეგეთი დიდი შეცდომა არ დაგუშვა და არ ვიცი. არა, თანამდე რამე დაემ. ვინ თქვა უარი? რა ის რაგვარი იყო ის კაცი კოვიდის სიმებზე რა იყო ის? ნუ ვინც იყმართავდა რა მაგარი? აა, საქართველოსში ხო, ორი როი. არა, მაგათ არა, მაგა. ეხა მაგათ რო კითხო, ექიმს რო კითხო, გეტყვის არ შეიძლება დალევაო და. ხო. არა, მაგრამ ნუ არა, ნუ ეხა ეგრე მან ერთიანად უნდა გადაწყვეტილი. ხო, გარეთ ეგ კაცი. გამყრელიძე. არ არის გამყრელიძის ბრალი საერთოდ. გამყრელიძე იყო და რა თქმა უნდა, რომ შეკრება, მაგრამ გარეთ 100000-იანი მიტინგები და ავტობუსთან ხო 20000 კაცი ხო შეიძლება არავინ არის გაიყოფილიყო 25000 რაც 5-5 ადგილის შეჭი ეს ხმამესმოდა აი რავი ამეთქი გაჩუმდი შენი არა შეიძლება მე ვიყავი აი მიტი აი არა ცარიელ ცარიელ ტრიბუნაზე მნიშვნელოვანი თამაში არის ანუ საფრანგეთში ფინალი ხო მაგას ჯობდა გასვლა გეთამაშა ხალხში აი ყველაფერს ჯობდა მართლა რავი რა აი ხალხში ის ავტობუსი აღარ იქნებოდა ის ემოციები აღარ იქნებოდა რა თქმარად გახვიდოდი ხო ჯერ კოვიდი ავიკიდეთ რავი შვილი თამაშის წინ ვაფშე იგძენი რავე თუ პროსტო არ ვიცი რავი კარგად იყვნენ ბიჭები საუბარი ხუჩა ვარჯიშიდან გაიყვანეს ხო ვარჯიშიდან ეგრევე აი კვადრატს ამაშობდი და ხუჩა გავიქენ აღარ ხუჩა როგორ ახარ რაშები ხუჩა კარგად არის უბრალოდ კოვიდი აქვს რავი რავი რაფერს ვერ გაიყვანე ხო ნუ ხა მაგი მაგაში ვერ და ვაკოს და მე ვაკო და დავაზარა კაცვალეს ხო და და მე შენგელიაც გაიყვანეს ხუჩა რო არისო მე შენგელია კარგ ფორმაში იყო და უწევდა მაკეთამაში არა არა ხუჩა და ერთ პოზიციაზე გაფორმა და პირიმას და დაცხეს რა ჯოკერს წარმოი ჯერ ხო ჯოკერს ხო აი რა საში მოიჯოკრეს ხო იმენა მოიჯოკრეს ხო ვიშიკოზი რაცხადეს ვაკო და მე დღეს რო ისო ჯოკერი კოვიდი და ბოლოს და გადაჯოკრა ბესკოზი რა უნდა გეთა ბესკოზი რა ითამაშე დასაული ჩამარამ რომ ხაიცი ჩიმას საშ ბულგარეთის თამაშის წინ რა იმაში გასახდელში კითხულობს იმას ბულგარეთის სასტავს რა და ჩამოყვა ბიჭო 1 2 3 4 5 6 თუკი ვინმე გვარი იყო შემტევი ყველა თამაშობს 8 კაცი და გამოიხედა აქ და ბიჭებს გეუბნება რომ ბიჭო ყველა დააყენაო ყველა შემტევი ყველა ჯოკერს იყენებს ანუ ყველა კოზის იყენებს და ჯალარა ნუ გაჟირია გარულოვიჩ ბესკოზირა თამაში და ეგრევე გავუგედეთ ბესკოზირა ბულგარე ჯორიდერტ აა როგორ გიგეთ მაგრამ ო ეგ თამაში რა სტოიჩკა ვი პენე ვი კონსტანტინოვი აგვარებს იძახის რა და ყველა ეს 7 8 კაცი შემტევი იყო რა ეგ იყო ისთან მაგარი სოფლიო პელე ყველაზე კაი გარე ხო სოფლიოს მერე იყო ზაფხულში მორჩა სექტემბერში იყო ეს თამაში და მაგის მეტყობი ეგეთი მაგარი არა ბალაკოვი ცხოვრობდა ყველა თქო არ ძალიან მაგარი ფეგურტი არა ბულგარელი ხო იყო ხო არა ბალაკოვი მე ხო და უგეშენია გავლოვი ეს კრემფოზიროს ვითამაშე ნუ ხო
Anu gundi rat că m-am dat zâlier magari iar însă gândeam să cânt toți năcrepși. Și am spus să gândesc cu trebuie iar să zân. Scuana era da aghuicau să cânt toți năcrepși. Și am peg burtă. Gunchi rat că m-am dat. Absolut tot scuana. Așa că am așa vindem. Năcrepși da brune va vinde cu alăze magari. Tai martla. Și am oțne băris ro năcrepși da brune da. Ramadanii mete elic ide da aghuicmaru năcrepși. Și am ilia ruar și am metos martla arsul la pară câbdi da. Anu năcrepși iar răsese bob să gândesc garantele bolu vinde. Ar იმსახურებს, არავინ არც უნდა იყოს. Არც მე არ ვიმსახურებ, არ ვიქნები. Მაგრამ მიმედია დავიმსახურე. თან თამაშის წინ ჩავიჩი გავიზმანე რაღაცა კოსტუმი, ბასტუკი ჯგუფის ხელმძღვანელი ვარ, აი კორცოელიო წავაგე და შევდივარ გასახტენში. ეხა გამოპანჭული და ეს მაიმუნი მეორე ვარ. აი თამაშია კორცინში ვიდი. ეგრევე დავიხადე ყველაფერი არ ვინდა მე. რაღაც გასვლაზე. აა რაღაცა ჩავიმე, ნუ ხო რაღაცა ესპანეთი. სუ სიმპატიურად. აი გავიშევედი გასახტენში ვიფიქრე აბა ეხა რაღაცა მომახტა ეგრევე. რას გაგიტარებენ ესენი მაიუნები ყველა და კორტეჯი მიდიხარ, გავიხსი ძე ხარო და აუ რამდენს დავდიოდით არა? არა, არა, შენიერი. ის კადრი მახსოვს სულ ირლანდიასთან შენ და ჯანო აი რამდენი ირბინეთ და მაშინა მაგფო ეგრე არიყავი რა, ანუ ახალი აკრეფილი ქონდა და თქვა პიკში, ასე ვთქვა, ფიზიკურ ფორმის არიყავი და ფრევი თამაშეთ ეგ თამაში არ წარმოგიდგენთ. თბილისში, თბილისში თამაშეთ და აი შენ ესე დაიცი და ჯანო მოვიდა და ესე დაიცა. აი როგორ და ადამიანს აგები თაბაში ის ხო არასა. ხო რა ეგ არის ნაკრები. არსებულია. იმ დონეზე თან ხჩენი ხალხის წინო თამაშობ. ყველაზე კარგად ჩვენ სულ ნაკრებს თამაშობ. ეგრე მე არ მახსოვს 3 წუთი. არ არსებობს. მე არ მახსოვს 3 წუთი. ოქრის ნაკრებში თამაში. მონდომებელი არასათა ტკივილი თუ აქ რო ხარ მაგიტოა გეუნები მართლა. მეც ეგრეა ნამდვილად. იშვიათი შემთხვევა არის, ეხა ყველას არა აქვს ეგ ეხა ნაკრები განსხვავებული ძალიან ბევრი ფეგბურთელი ყოფილა ჩვენ დროს. მართლა მაგრა თამაშობდა გუნდებში და ნაკრებში ვერ თამაშობდა. იბეთო და ზოგადად გონია რომ ისეთი ფეგბურთელი თელი ხარ, რომელზეც პრესი კარგად მოქმედებს. ანუ რაც უფრო დაძაბულია თამაში, რაც უფრო მეტი ადამიანი მოდის, რაც უფრო მეტი დევს სასწორზე, უგეთესად თამაშობ ხოლმე ყოველთვის, რაც აქვს. იმიტომ რომ ბევრზე ცუდად მოქმედებს. იმიტომ რომ ხა ცუდი სიტყვას არ ვიტყვით, ეგრეა რა, ანუ ჩვენ იგროკები ეგრე არიან. ბევრზე მოქმედებს ძალიან. მე აი რაღაც სხვა ფეგურთელები და ხო, ნუ ფეგურთელი რო ხარ, ეგ არ გაწუხებს. იცი რომ ჩემი აზრით მართლა, ანუ მაგ თამაშებისთვის ეგ არის მამალო ხო ფეგო მაგა შემაყვარა ეგ არის ადრენალინი და ეგ გავსებს და ეგ ბატებს იმ სიცოცხლეს აბა რა მაგ თამაშზე ელოდები ალბათ რო აი მაგ თამაშს გახვიედა მაგ თამაშზე რომ იმის გამო ვერ თამაშობ რო ხალხი მომიყურებს ხალხი ეხა იყო ხო თან უბრალოდ ნათელია რომ არიან იგეთებიც რომ დგუნავს რა ეს ყველაფერი არ ქართულებს არა იცი რა არის საბოლოო ჯამში დგუნავს მოდი ესე ვთქვა სიმართლე ოდნავ თვით არადაჯერებულ ფეხბურთელს და ოდნავ სუსს რა მაგარ ფეხბურთელს არ შეიძლება რომ მაგარ დაგვდგუნოს არარსებული რა თამაში ჩაგივარდა ხო ნუ ხა ესე რომ ყველა თამა ეგ სხვა არის მაგარო შენზე ცუდად იმოქმედოს მაინც უფრო ნაკლებად ხარისხიან ფეხბურთელს მოსდის ეგ რა ხარისხიან და კარგ ფეხბურთელს არ მოსდის პირველი კოცნასავით არისო რა ვიღაცა რომელი ანრი იძახდა მე მგონი რომ ბავშვი ხარ ფეხბურთზე დადიხარ და ნუ შობლები მოდიან ვიღაცებ გიყურებენ და რომელიღაცა თამაში არის სადაც გადიხარ და ხალხია ანუ მაგ თამაშით ერთი თამაში და დრე დადიოდი ფეგბურთზე. გო და არის ხალხი. ეხა ეგ გამოდიხარ და სავსე ტრიბუნა და გახსოვს ეგ მომენტი რომ აი პირველად ბევრი ხალხის წინაშე ითამაშა. მე მახსოვს ხო იცი? მე რატომ მახსოვს? ეხა ჩვენ მიწეული ვიხარით როგორ ტრიბუნაზე სიაროს საბჭო კავშირის პერიოდში მართლა 60-80000 კაცი და ნუ შენ ზიხარ ტრიბუნაზე რა და ნუ მე უცებ მორჩა საბჭო კავშირის ჩემპიონატი და საბჭო კავშირის ხო ნუ საბჭო კავშირის ჩემპიონატი მორჩა და ეხა უნდა საბჭო საქართველოს პირველობა დაიწყოს და პირველი წელი ის წელი აი როცა მართლაც კიდე მოიდა ხალხ მე არ მითამაშია კიდე გადმოყოლილში კიდე ტრიბუნა და მე აღმოვში 16 წლის დინამოში ხო და პირველივე თამაშზე გახსნაზე თბილისში მოვიდა 40000 კაცი რა და ეგ იყო შენი ეგ იყო ჩემი პირველი მინდვრიდან დანახული ამდენი ხალხი ხო რა
ჩემთან 40000 ის არა, აი გაგრაში რომ დავიწყეთ ამაში. Ау, ყველა გინება. გეკუთაღო. სამი კაცი დედა ჩემი, мама ჩემი, იმის ნათესავები, всё, да და პირველი თამაში იყო ირლანდიასთან 21 წლამდეში. და ჩემთვის მაშინ იყო ალბათ რავი, მოვიდა 5000 კაცი. ან მართლა პირველი ის რო ტრიბუნაზე ხალხი იყო. ნუ გამომიძახეს დაკრებში ოთარ გაბელიან გამომიძახა 21 წლამდეში, რავი 16 წელს ვიყავ თუ 16. და სასტავში დამაყენა პირველივე თამაშზე, ეგრო გამომიძახა თუ არ, ვაფშე არ ველოდებოდი თან და პირიქით აი მართლა, ანუ ხო არის აი პირველ ამელოდებია ისე ვზივარ რა იმაზე. თეორიაზე ვზივარ, რომ აი არ ვითამაშე ხო? არ ვიცი. ალბათ ხო და უცებ რა. და ერთი ამბავი არის მართლა, დაიწყება ეს ჯანო რომ ნახე ეს ხო ხდები ნაკრებიდან კლიმიაშვილი ჯანო და შა, მამახსედა ხა. მე გონა ყოფილიოდა მართლა. და რა ვერთ 5000 კაცი, ალბათ ანუ უფრო მეტი. ლოკომოტივზე. ლოკომოტივზე ნახოთ რა ხა. ხო და აი მაშინ იყო და მაგიტო ვითამაში აი ეგ თამაში და აი ჩვენ ყველაზე დიდი იყო გერმანია. აუ ვის წინა 100000 კაცი იყო გერმანიაში. თვით დინამოზე მაშინ ხო ხის სკამები იყო და მაშინ ეგეთი ფეხზე ყველგან იყოს კიბეებზე და 100000 ორი ქროლიო კავალი თამაში ნამდვილად არ მითამაშა. ბელარ ანუ ბელარუსი იყო. Ну აი წარმოუდგენელი. არაფერი არ. ოღონდ ერთი მინუსი იქონდა რა მაშინდელ სტადიონზე დღევანდელ. ეხა სუფერებშია, სუწითელი, თეთრი, ღია ფერი, ლაღი. მაში შავი. მაში ბიჭო, სუ შავი. ყავის კურტკა ეს რა აბსოლუტურად ხო. შავი სერი. 100000. ხო, აი ერთი ის დროშაც კიდე ის ძველი დროშა, ეხა იმიტომ კი არა, ну ძალიან მუქი და დაბურული იყო და ეს ღია და რაღაც აი გახალისებს. კი, მაგასაც ძალიან დიდი. ხო, დიდი შო. ძალიან დიდი. და ну ეს შეფუთვაც ეხა განსხვავებულია რა თქმა უნდა და ძალიან. 100000. ხო. აი ესპანეთთან რომ ვითამაშეთ, აი დინამოზე რომ ვითამაშეთ, ამის უნდა რომ გაარტყეს ტანგას გახსოვთ. ერთი დროლო წავალე. ერთი დროლო წავალე. აი თა ბოლოში წავალე. უკა ხო აი რომ გაარტყა, წამოვიდა და შევიდა ეს. და აი ეგეთი ხმაური ჩემ ცხოვრებაში არასდროს არ გაგიგია. არ გამიგია. ვა, 1 მეტრში არ მესმოდა. არაფერი. არაფერი. მაგმომენტში ხო? აი რა ხდებოდა ის შემთხვევაში? ანუ კიდე რამ თავი გამიგია. აუ, რა უწურეთ ეგ თამაში და მაინც 97-ზე თუ მე 99-ზე გავა. ხო, უკან მორბოდით როგორ? ხო, ეს ამას გავარქი და რაღაც. გოლს ვაგდებდი და რაღაცა. და ეგ მაგრად გვაჯობეს ეგ თამაში. ორია დაგლიჯა თამაში ავიდა. და მერე გაიტრავა მიიღო. ხო. ვინ შემოვიდა? ლორიას მაგივრად. ნუკრი შემოვიდა, ხო? რევიშვილი? ნუკრი. ნუკრი. ისე რევი რა რევიშვილსაც ყვასხვა შემოვიდა. ყვასხვა შემოვიდა რომოიგეთ. იქაც მეკარე დაგვერტრო. არა, იქ შემოვიდა. იქ რევო გაიყო მაკა. ხო, ხო, რევო გავი გაიყვანეს და კვასხვა შემოვიდა და აქ ჩემი ბედი ის ხო ხო სადაღმოჩნდა ერთი ტნოლზე ან ვიგებთ ხო წარმოიდგინე სად გამოვიდა მართლა რა ხდებოდა არა ეგეთები წლები არა ეგ ხო რევომაც დაკლიჯა მაშინ რაღაც ასწაული ბურთები აიღო პირველ და რევოს აი მე ძალიან გული მწყდება რომ ბევრი არ მოუწია ხა ძნელია რა ლორია რო ხავს უცებდა მაგრამ ძალიან კარგი აი ორივე ძალიან მაგარი მეკარე ეს სასტავიდან ანუ ჩემთვის ის არის რა რაღაც აი ლორიასთან ახლა მომიწია მართლა რამდენი წელი ვთამაშობდა პლეიოფს გუნდში ხო ვითამაშე აი მართლა გეუბნები არა გიო ახლა მე სუვიძახი ანუ როგორ ვარ ეს ერთი ერთი რო გადიოდა ტიპი აი რაღაც ხო არის აი არ გავიდი ხო აი დარწმუნებული ვიყავი რაღაც 70-30-ზე რო ან აიღებდა რაღაც მაგრამ მართლა რა ეხლა ეგეთი არ მახსოვს. აა ორივე განკვასფაზე შემოვიდა. კი? ორივე განკვასფაზე. აი ეგ შე რა თქვი ხა 70-30-ეო რა ერთხელ მახსოვს, აი წარმოიდგინე, აიაქსის თამაშია, აი ეს არის კარები რა უკრი. ხო და ფრანგდებური დგას შუაში. აქედან მორბის კაცი ბურთან ერთად. აქედან ერთი თავდასხმული და ფრანკმა ირბინეს და ბიჭო, რო უნდა გადმოვიდეს ბურთიაზე, არ გადმოვიდა რა. და წავიდა ამასთან რა. დაუტოვა ვანდერს კარებში და ნუ გამოაძრო რა ვანდერს არა და ხა გავგიშდით იმიტომ რომ ბურთი ამასა ეს მორბის და ეს იკავებს ამას რა და თამაშს მე ვეკითხები რომ ესე მეთქი ეს რა იყო მეთქი ვერ მიხვდიო რა მეთქი ბურთიანზე არ გადმოხვედი ბიჭო მე რო გადმოსულიყავიო ამას რო უბრალოდ პასი გამოეგორებინაო
Wandersa s-a stovit, usacmut, tot, șansi agar cu nața, e ca și el. Erti șansi în condor, e amisi spasi armie, da? Midi, abașe, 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 și zarți. Alex, asta e ultima șansă. Ha, da, martla, negativ. Egeti emoțiebi, arăzus ar gaubi. Ha, trenere, să te mându tău scheduă. Ha, nu e chiar magaș, Facebook. Egi șansă, iar. Rugur. Rătăcir de magari, cu trenere tu ar scheduă, și. Nu, ha, nu, una scheduă de, arhitectorii sari cu să. Tu ar da. Zogi, ha, zogi, scheduă. Ar da, bicaș, ver scheduă. Scai, iar da, ana, ha, tău ira, mara. Egeti scuari, da, nu, ha, zogs. Facebook te-a sătit și segar. Ai, ai, da, bolob de, da, gîndar, aru imanat să ana. Nu era șans, una mica imi s-a șoleba, dacă tu ne-ai limes, mi s-a rog, tertmetica să sikit, metormete, sukui, agar, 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 Ramosis țină de germanii limțoleb țină de peuris țină de natamașe. Îi se vinde că maxor, dar uite, zânz nelimosat cuvebeli top tipi. Vinde că sunt. Bunie, gătii arămiani, se da, o crezuer moet cuvebeli. Ah, da, ești. Pike, pike, oh, ai. Martua, ai gătit agam, ro, magra. Oh, ro, ai targa tamașe. Da, da, zânz, zânz sudi tipi, ai tam. Reps mi-au nebut, ai ții rau, cu, cu ma fi pe butei. Da, moi gestare. Ho, da, mere gadagebuli ari autobusi amati saubrebi. Kho gaxze gvideuna da khekteba. Chero davchinodi tuko, kho? Chero ganikhilavdnen mak tamash, ra? Da igini chatura. Ai, da, ro tkvi. Ai, dedes pitsa ore get fegurteli martla, ano me ar mitamash. Khedo ramkhela, chemi me. Pekhi ranairi, akit chemi khelis da kudia. Kho, gachkhin kuli, bicho, igra. Buskes magri. Martla fegurtelebis vidzets ari. De Ivatan. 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 Ivatan.
ტრენერობს ახლა ხო აიო ხო და მე მეთქი როგორ გაგიშდი აღარ გული მისკდება ერთ თამაშ თამაშობ და ორი კვირა ვისურს ხო მართლა ეგრე არის ძალიან ძალიან განვიცდიო და თან რო ვუხსნიო ისო ესო თან ხო მე ყოველას რო გააი ყოველას რო კარგად ესმოდეს ეგრეთი მაშინ ადვილი იქნება ხო კიფოზე ის სპასი გააკეთე ვიცი რა იღებ რა და გააკეთე შენ ხიფიანი ხარ და მე რა გავაკეთე ისე მართლა ჩვენთვის აი ვიც ფეგურთი ისე ვიცით ნასწავლეა რა რა ხო რო შეგზნების დონე ანუ ხო ხდები ერთ წამში რო ხდები ანუ გადაწყვეტილებას რო იღებ ანუ სხვასაც რო უხსნი ანუ ხო ნუ ახლა ბილიარდის რო გეუნებია რომ ესე დაარტყი იქ ჩააგდეო რა ახლა მაგას რო ფეხით აკეთებ როგორც იმას ის ვერ იგებს შე როგორ აკეთებ ფეხით ისე ვერ იგებს შე ის როგორ აკეთებს ამას ჯოხით რა კით ხო რა მოუხვიე გადაუხვიე იქიდან წამოვიე მაგას ვერ ხვდები იმ მომენტში და ალბათ ბევრჯერ მე მინდა ხო მე რა ხვდები ნუ ახლა ის შეგძნება არა აქ იმას ისეთი რომ ეგა შეიგი რონალდო რო უხსნი და სოსიედადის თავდასხმას ერთ-ერთზე გამაზა და ეგ ხო რონალდო ბრაზილიელი რონალდოსი არის რომელიღაცა ესპანური სოსიედადი არ არის ვალიადოლი ვალიადოლი გუნდი ვალიადოლიდია რონალდოსი და ერთ-ერთზე გავიდა და გამაზა და მეო დამისვაო რონალდომო და ბიჭო ეგრე კი არა აიო გახვალო რა გამიწა ესე უყურებდიო რომ შე გიჟი ხარ ეგ რონალდო ხარ და მე ვარო გაბიჭო ხო ფეხიო არამდე ზაგ ფეხის გადაბიჭება ყველაზე ძნელი ბაგრატო მეჭყუბაო ერთი ხუთი ვაფშე რისკია ხო ხდება აბარა მე ერთ-ერთზე რო გადიხარ მარტო ფიქრობ გოლი შევაქვს და აი ყუთის ირჩევე ეგრევე და უკვე ფეხის გადაბიჭება არ ურტყავდი უკვე ატყუებდი ხო მეკარე არა ერთ-ერთზე ხო ატყუებდი ყუთის არასდროს ვირჩევდი ხოლმე და ველოდებოდი ხოლმე რა ანუ მეკარეს ველოდებოდი და მე რა აკეთებდი ფეხი მიქონდა ხოლმე მაგ მაგას ურტყავდი ხოლმე რა ანუ აქეთ რო ურყა მე რა გადახდე რა ყველაფერში ანუ სადაც ფეხი მიქონდა მაგის საპირისპირო ხო საპირისპირო თუნდა დაარტყა ხოლმე რა ანუ იქით მაშინ დაეცეს რა ვეღარ გადახდე აი ეგეთი ხრიკების ახსნის მოსმენა არის ჩვენთვის ვისაც არ გვითამაშია და გვიყვარს ფეგურტი ყველაზე დიდი სიამოვნება აი პენალს რო ურტყავ ანუ პენალს რო ურტყავ ანუ იმდენად დავამოღა მე ალბათ. მონ ვისწავლე რა მეც ხა ადრე კუთხეს ვირჩევდი ხო. ეხა უკვე. ეხა აი ხო რა ბურთს ხა რა თქმა უნდა არ უნდა უყურო ხა რო. ის პროცენტულობა როგორ გაქვს? და ახლა ვაფშე არ გამიმაზავს რა ყველა პენალი გატარდა მაგ საერთოდ ვაფშე. ნაკრებს ხო გაქვს 4 პენალი ხო? ალბათ 4. ხო 5 რა. მარა გამაზული არ ვარ. ვერ გავიხსენე რა მაგ გამაზული. მარა მე ვარ 10 და 8 შეგდებული მაქვს ანუ ყველა სეზონში მაქ ერთი 7-8 პენალი შეგდებული. ერთხელ ერთ თამაშში 3 დავარტყი და 2-2 გავაფუჭე. ხო, 2-2 თაზე ვითამაშეთ ჰოლანდიაში, ერთი თამაშის პენალი შევაგდე, მე გავაფუჭე თამაშის პენალი მეორე, მაგრამ მეორე შევაგდე, 2-2 მორჩა და თამაშის მეორე პენლები კიდე გავაფუჭე, მაგრამ გავედი. შენ როცა ნერვიულობო შუაში ვარ. მე რო ნერვიულობდი, აი სულ ეგრე ვარტყავდი, ხო? შუაში. ხო აი თუ ძალიან ნერვიულობ. შუაში არის აი 80-20 იტა რა. ხო, გამორბოდი ჩქარა და ბუმ ურტყავდი შუაში. და თუ არ ნერვიულობდი, ცოტა ნელა მოდიოდი და ბოლო 2-3 ნაბიჯი და დაბლა კუთხეში იქით მარცხნივ ვარტყავდი რა. ხო, ადრე ხა მაინც. აი თუ გამიფუჭებია, ძირითადად ძელს და ან აი აღებული ცოტა რა ანუ აღებული არ მახსოვს. ანუ ვაცილებდი კარებს, ან ძელს ვარტყავდი უფრო, იმიტომ რომ კუთხეში ვარტყავდი, თუ არა და შუაში. შუაში ყველაზე გამართლებულია. ხო რა, თან რო ნერვიულობ შუაში. ეხლა ვიტყვი მას ვიძახტი 2 მეტრიანი მეკარეები არიან, რომ დაწვებიან ხელსგაშკიდან, რა ვარ შესაგდებია თუ. ხო, მაგრამ აი თუ დაეღოდე ბოლომდე ის ნაგიჟარი რო არგენტინის მეკარე როა ნაგიჟარი ესა მარტინეს მაგან უთხრა რომ მე თუ პირველ თუ პირველი ავიღეო ხა აუცილებლად შუაში გადაარტყიო უთხრაში თავის შემდეგ დამრტყოს იმიტომ რომ ეხლა პრესი გადადის მეორე მეკარეზე უკვე იმის ჯერია და არ არსებობს რო არ გადახდესო იმიტომ რომ მეკარის ფსიქოლოგია ვიციო რომ ხო იმის არისო რომ შუაში ხო არ დადგება სოფლიოს ფინალში შუაში დგას ტიპი და უთხეს და ეს იდგა ხო იტყვი აი შენ წაუკი ხო ხო და ეგ და ვინ დაარტყა მეორე და დაარტყა შუაში აა მე
მგონი ხო დიბალაი გული რო გაგვიხეთქა დიბალამ რა პენალი და ჩუაშუაში დიბალამ ვაფშე რა იდამა დაწოლიში ფეხებს შორის გაძრა ბიჭო სასწაულო ძალიან გაგვიმართლა და შემ ის მარა ის ბაპე მაგრა გააჩერა თუ გაგვიმართლა რა თუ საფრანგეთიენი ყავე არა არა მერე გაგვიმართლა რომ აშევიდა ხო და არ გამაზარა სასაზღვრო პენალი დაარტყა აი ეგეთ რა თან მოჭრა და თან შუაში დაარტყა ვერ დაარტყა მაგრა არა მომწოს დიბალა მეც ხა რო გითხარ რო გიждდებით ხო არა კონდა კაი სეზონი იუენტუსში. ხო, რა, ნუ ერთი პერიოდი ქონა, მაგრამ კაციშვილი რო არ ახსენებდა, იმიტომ რომ იმას ისეთი ქონდა, რომ ის თქვი და 50 გოლს აგდებდა წელიწად. კოსოვოსთან რო ჰიმზე გვისტვენდნენო, კითხე ოქრისო და ეგრე იყო მართლა? კი. და რა, აუ, მაგარი ხიხო ხალხი, ეგეთი ხაჯები. იმიტომ რომ ჩვენ არა გვაქვს აღიარებული. ანუ ჩვენ რომ აფხაზეს არ ვაღიარებთ, ანუ კოსოვოს რო არ ვაღიარებ ხო? კა, და მაგარი გამოსული არის ხო სერბებს? კი ბატონო, კი ბატონო. ა და მაგის აპო მაგის გან მაგრამ თვითონ ხალხიც ანუ ძალიან აგრესიულია ხო შეხედავ რა ხო მიხვდები და ძალიან გაგაბრაზეს დაბადებული ანუ გოლი გაიტანე და როგორ მოხოდე მე რეგულ თვითონ ფეგურთელებიც აი რაღაცნაირი ციგნები ვითარია მაპატიონა ხა არა ძალიან ძალიან ეკრანზე ეგზნობოდა რომ საზიზღარი აგრესია მოდიოდა ხო რა ჯიმზე რაც არ უნდა ხო რაშუაშია ხო რა ჩემ თვაში არა მაგაზე ვიდეო პოტენციალობა ხო ვაფშე ხო მორჩა ხვალ მე თამაში ვაგინებდი მე რა ვიდეოებს არის კი კი მაგითო გითხარი გაგაბრაზებს მეთქი იცი რა მითხარი ხვალ მარტო დინამო თამაშობს თუ ბათუმიც ა ნახავ არა მე მგონი 4 შაბა დინამო თამაშობს ზუსტად დინამო ვიცი კაცო ხო დინამო ვიცი მაგრამ დინამო ხალთან დავიდე ყველა თუ 5 შაბათს თამაშობენ ხუჩაბას თამაშობს მე მგონი ქუთაისი 8 საათზეა ეს ყველაფერი და არა ხო ხვალ მეტი ქართული გუნდი არ თამაშობს და მერეზე კი ხვალ დაწავიდე თამაში რა უცილებია ბილეთი რა არა ხვალ აუცილებლად კაია რომ ჯერსეთ კაი ამინდია მნიშვნელოვანია ყველაზე ცუდი რა არის იოქრი რომ ეს გათამაშება არის საბოლოო ყველაზე მარტივი გასასვლელი. ანუ ეხა დინამო რო ეხა სიტყვაზე გავიდეს. არა, არა, ანუ ეს ხო შეიცვალა პრინციპი რომ გაუმარტივეს ჩემპიონებს, ჩემპიონ რო უძროდა ხო ორი წაგების უფლება. გაისა თუ კი აღარა და ეხა რო გავიდნენ, მე ზაგრები ხვდება დაუშვათ გვერდ მარკას დამარცხდნენ. მე გადადიან უეფაზე და იქაც რო დამარცხენ, მე გადადიან კონფერენზე და ხა მეტი რა აქვს? ეს ძალი პროჟექტენია ნიკად. ეს იყო ანუ ბოლო წელია რა და წელს ეს აუცილებლად გამოსაყენებელია რა ეს დღეს გვინდა რა გუსურებ ხო ყველაზე მეტად მაინც მგონია რომ დინამო ბათუმი და დინამო თბილის კაი შანსია გორი ალბათ არ დათმობს ისე მარტივა და ცოტა მე ქუთაისიც ალბათ იბძოლებს მაგრამ ყველაზე რთული თამაში მაინც მგონია რომ ქუთაისი ხა 2-2 აქვს ახში ნათამაშები ბოსნიური გუნდი ეხ ხა იგივე რა ჩვენ თქვი ესეთი ამბავი იქნება იქ ბოსნიელებიც ხო ის ხო რა და ალბათ გაუჭirdებათ იქ ცოტა ხალხრავლობა იქნება ალბათ და მაგარი შეკითხვა და მეც მაინტერესებდა ხვირის სანტავიკიო რატო იკეთებდი სუნთქვის მომჩი იკეთებდი აი ხაც ვერ სუნთქავ ხა იწევზევით ხო ცოტა ანუ იზარა ეს აი ეს ადგილები ფართოვდება და ანუ სპეციალური ლენტია ხო სპეციალური და არის და ამასაც ხო ისმენდნენ ხო იმას აი ეს არის ხო ეგეც იგი ხა ხა იგი რო აი და გატეხილი გაქვს ეს ხვირი ხო და სამჯერ მაგატეხილი და ის რაღაცა იმ რაღაცას რო იკრობ აი რა შვება არის კი შვება არის აღარ იყიდებოდა აფთიაქებში მე ვეძებდი ხანსაიდან ჩამოქონდა ხანსაიდან გააკეხა მოჟოშკი მე რაღაცა 2 მაგაზ არა მე რაღაცა უმახვეტრებდა ხოლმე იცოდა აი რა მე რაღაც დაბადების დღე იყო მე მგონი გუშინ თუ გუშინ წი თუ არ ვთქვი კაციტას დაბადების დღე გიოსი ჩემი და კაციტასი ერთხეს ჩემი დაბადება აი გიოზი შენი გუშინ ხო არა გიოზო აა ეგ როგორ თოხლე ხა უნდა მეულოცო ესე იგი გიოს გილოცავ დაბადების დღეს ჩემო კარგო გიორგი კაცდაძე ეროვნული ნაკრების მენეჯერი და ჩემი მეგობარი დიდი ხანია ძა კი კი 10 წელზე მეტია ძა კი ბატონო აა ეგ როგორ თოხლე მე უნდა მიმელოცო მერაბის დაბადების დღეს ხო მე რაღაც მერაბის დაბადების დღეს მერაბას ედო კაცდაძე აა შეიძლება და ეგ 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 ვერი მე ვერ ვნახე მოკლედ ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს და ძალიან ბევრი სიყვარული გამოხატეს შენს მიმართ ოქრი და დიდი მადლობა მაყურებელს და აი სანტავიკის ახსოვთ შენი დაბრუნებაც ყოველას უნდა და რა ვიცი ძალიან დიდ წარმატებებს გისურვებს ყველა და ჩვენც რა თქმა უნდა მადლობა მოწვევისთვის ბატონო მადლობა რომ დროა ძალიან მაგარი იყო გულშემატკივრობ გელოდები მალე ბილეთები უნდა გამომიგზავნო აუცილებლად
როცა გეცლება ხო კიდე მოხო? კი, როცა გეცლება. ძალიან დიდი მადლობა მაყურებელს. გავს ხალხთან ძალიან სასიამოვნოა ეს მართლა. იმიტომ რომ განსხვავებული არის. არ მიყვარს აი რა გიყვარს რა. რა საჭველი? რა ხო? ფეგურტელი არ ის შეკითხა ფეგურტელი არ ყოფილიყავი რა გამო? ხო, და აი ერთი და იგივე რო ხდება ხოლმე? მადლობა, მადლობა ჩვენ გადაცემას. ყველა გვეუბნება მაგას აჩი ხო რომ შინაურულად გვცნობო გიორგი კინგფაზე. შინაურულად არა, რაც უფრო შინაურულად გამარტივებული შინაურულად. გამარტივებული და უფრო ფეგურტელი უფრო არის ვიდრე სხვა რამე. სხვა რამე. კი ბატონო. მადლობა, მადლობა. ხახო გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო და წარმატებები. მადლობა.